things are possible. I, Donald John Trump, do solemnly swear. Готовлен для подписания договор о вхождении Республики Крым и города Севастополь в Российскую Федерацию. Brexit means Brexit. Belediye başkanlığın bu senaryoya ისრაელსა და პალესტინელებს შორის დადებული ზავის პოლიტიკური განზომილება. სტენ, მადლობა ჩვენი ბავშვობის გმირებისათვის. 100 წელი პირველი მსოფლიო, იგივე დიდი ომის დასრულებიდან. მოგესალმებით, ეს 42 პარალელია, მე გიორგი გვიმრაძე ვარ. ღაზას სექტორში ორდღიანი ესკალაციის შემდეგ დადებული ზავი ისრაელის მხრიდან სისუსტედ შეფასდა არა მხოლოდ პალესტინელებს შორის, არამედ რაც მთავარია თავად ისრაელში. გადადგა თავდაცვის მინისტრი და ჯერ კიდევ არის შესაძლებლობა მმართველმა გუნდმა პარლამენტში უმრავლესობა დაკარგოს. გივი ბარამიძე. ისრაელსა და ღაზას სექტორის სამხედრო ორგანიზაციებს შორის 2014 წლის 50 დღიანი ომის შემდეგ ყველაზე მასშტაბური სამხედრო დაპირისპირება მოხდა. კონფლიქტის ესკალაციას ორივე მხრიდან მსხვერპლი მოყვა. არაბულ ანკლავში მაღალი იყო ისრაელის სახმელეთო ოპერაციის დაწყების ალბათობაც, თუმცა დიპლომატიური ჩარევით მხარეები დაზავდნენ. ღაზას სექტორში გამარჯვებაზე საუბრობენ. ისრაელში კი სამხედრო ოპერაციის დასრულების შემდეგ პოლიტიკურმა უთანხმოებამ მიჩინა თავი. ღაზას სექტორში მოქმედ რადიკალურ მოძრაობა ჰამასს და ისრაელს შორის კონფრონტაცია მარტის შემდეგ გამწვავდა. ეგრეთ წოდებული დაბრუნების მარშის მიმდინარეობისას 8 თვეში 200-ზე მეტი პალესტინელი დაიღუპა. რამდენიმე 1000 კი დაშავდა. პალესტინელებს ისრაელის მიერ კონტროლირებულ ტერიტორიაზე გადასვლა სურთ, ისრაელის არმია კი საზღვრის გარღვევის მცდელობას სროლით პასუხობდა. ვითარების დამშვიდებას ეგვიპტე და გაეროს წარმომადგენლები ცდილობდნენ, თუმცა ღაზას სექტორში ისრაელის სპეცდანიშნულების რაზმის აღმოჩენის შემდეგ ვითარება კონტროლიდან გამოვიდა. დაპირისპირება არაბულ ანკლავში ქალაქ ხან იუნისთან დაიწყო. ღაზას სექტორში ისრაელის სპეცრაზმმა ჰამასის ერთ-ერთი ლიდერი მოკლა. საზღვრის გადაკვეთამდე კი პალესტინელებმა დანაყოფ ცეცხლი გაუხსნეს. ღაზას სექტორში მყოფი სპეცდანიშნულების რაზმის მხარდასაჭირად ისრაელის არმიამ ტანკებიდან გახსნა ცეცხლი. დაპირისპირების შედეგად ისრაელის არმიამ ერთი სამხედრო დაკარგა. პალესტინელების მხარეს კი 7 ადამიანი დაიღუპა. ინციდენტის შემდეგ პალესტინელებმა ისრაელის სარაკეტო დაბომბა დაიწყეს. ღაზას სექტორიდან რადიკალურმა მოძრაობა ჰამასმა ისრაელის მიმართულებით 450-ზე მეტი რაკეტა და ჭურვი გაუშვა. ისრაელის საჰაერო თავდაცვის სისტემა რკინის გუმბათმა 100-ზე მეტი რაკეტა გაანეიტრალა. პალესტინელების სარაკეტო იერიშის სამიზნე გახდა ისრაელის ქალაქები აშდოდი, აშკელონი, სდეროთი, ბერშევა. დაბომბების შედეგად 1 ადამიანი დაიღუპა, 30-მდე კი დაიჭრა. სირენის შემდეგ თავშესაფარში შევედით, რამდენიმე წამში აფეთქება მოხდა. დიდი რაკეტა არ ყოფილა, როდესაც არმიაში მსახურობდი, უფრო დიდი აფეთქებები მინახავს. რაკეტა მეზობლის ფანჯარას მოხვდა, თუმცა სხვა ოთახში იყო და გადარჩა. პალესტინელების მასშტაბური სარაკეტო იერიშების პარალელურად ისრაელმა ღაზას სექტორზე საავიაციო და საარტილერიო იერიში მიიტანა. არაბულ ანკლავში ისრაელმა ჰამასის და ისლამური ჯიჰადის 160 ობიექტი დაბომბა. ისრაელის ავიაციის სამიზნე გახდა ჰამასის დაზვერვის სამსახურის შენობა და ტელევიზია. ღაზას სექტორში 7 ადამიანი დაიღუპა. ასობით ოჯახია იძულებით გადაადგილებული, სად უნდა წავიდა. სახლი ერთხელ უკვე დავტოვე 2014 წლის ომის დროს, როდესაც ჩემი სახლი დაიბომბა. მეგონა ეს იყო უსაფრთხო ადგილი, თუმცა ასეთი ადგილი აქ არ არსებობს. ჩვენი წინაპრების მსგავსად ემიგრაციაში წასვლას არ ვგეგმავთ. ორდღიანი შეერაღებული დაპირისპირების შემდეგ ეგვიპტისა და გაეროს წარმომადგენლების თხოვნის საფუძველზე ღაზას სექტორის სამხედრო ორგანიზაციები რაკეტების გაშვების შეწყვეტაზე შეთანხმდნენ. მხარეები დაზავდნენ. კონფრონტაციის შედეგი კი ორივე მხარეს განსხვავებულად შეფასდა. ისრაელის პრემიერ-მინისტრის მიერ ზავზე დათანხმებამ ისრაელის ქალაქ სდეროთში საპროტესტო აქცია გამოიწვია. მოქალაქეებმა ჰამასის წინააღმდეგ უფრო აგრესიული მოქმედება მოითხოვეს. თავად ნეთანიაჰუ კი გადაწყვეტილების ისტორიაში დარწმუნებულია. I do the minimal things that are necessary to maintain our security and to prevent the collapse of the humanitarian situation of the 2 million Palestinians who are held hostage by this Hamas. ზავი ქვეყნის სისუსტედ შეაფასა ისრაელის თავდაცვის მინისტრმაც და თანამდებობა დატოვა. ავიგდორ ლიბერმანის პარტია ისრაელი ჩვენი სახლია მართველი კოალიციიდანაც გავიდა და ვადამდელი არჩევნების ინიციატივით გამოვიდა.
ამასთან ზავზე დათანხმება შიშის წინაშე კაპიტულაციას ნიშნავს. უსაფრთხოების ინტერესებთან დაკავშირებით ჩვენ პირველ რიგში სამხრეთის საკითხი უნდა დაგვესრულებინა. ესაა უმთავრესი პრიორიტეტი. თანამდებობაზე რო დარჩენილიყავი სამხრეთ ისრაელის მოსახლეობას თვალებში ვერ ჩავხედავდი. ზავი პალესტინური წინააღმდეგობის გამარჯვებად და ისრაელის მხრიდან დამარცხების აღიარებად შეაფასა რადიკალურმა მოძრაობა ჰამასმა. ღაზას სექტორში ავიგდორ ლიბერმანის აგრესიული პოლიტიკის მარცხზე საუბრობენ, რომელიც არაბული ანკლავის ალყაში მოქცევას გულისხმობს. პალესტინის ადმინისტრაცია ლიბერმანის გადაწყვეტილებას პოლიტიკური მიზეზებით ხსნის. ლიბერმანის გადადგომა არ გაგვირვებია, რადგან ცხადია, რომ ღაზას სექტორთან დაკავშირებით ნეთანიაჰუსთან უთანხმოება ჰქონდა. მას სურს გამოიყენოს არსებული ვითარება და პრემიერ-მინისტრის პოლიტიკა გააკრიტიკოს. მომავალ არჩევნებში ლიბერმანს უფრო მაღალი პოზიცია სურს, ვიდრე თავდაცვის მინისტრობა. ავიგდორ ლიბერმანის პარტიის ისრაელის მმართველი კოალიციიდან გასვლის შემდეგ ნეთანიაჰუს ხელისუფლებას 120 ადგილიან ქნესეთში 61 მანდატი აქვს. ბენიამინ ნეთანიაჰუს პარლამენტში უმრავლესობა აქვს, თუმცა ისრაელის მთავრობის ხელმძღვანელისთვის ახლა ახალი გამოწვევა წარმოიქმნა. თავდაცვის მინისტრის პორტფელს განათლების მინისტრი ნაფტალი ბენეტი ითხოვს, წინააღმდეგ შემთხვევაში კოალიციიდან გასვლით იმუქრება. მმართველი კოალიციიდან პოლიტიკური პარტია ებრაული სახლის გასვლის შემთხვევაში ბენიამინ ნეთანიაჰუ პარლამენტში უმრავლესობას დაკარგავს და ქვეყანა შესაძლოა ვადამდელ არჩევნებამდე მივიდეს. ისრაელის პრემიერ-მინისტრი კონსულტაციებს მართავს, დათანხმდეს თუ არა ნაფტალი ბენეტის მოთხოვნას თუ არჩევნებზე იფიქროს. პირველ ეტაპზე ბენიამინ ნეთანიაჰუს კოალიციის განმტკიცება და თავდაცვის მინისტრის პორტფელის მართვა სურს. იმუშავებს თუ არა მისი პოლიტიკური ავტორიტეტი და დიპლომატიური უნარები კიდევ ერთხელ ამას რო აჩვენებს. სტენ ლი, იგივე სტენ ლი მარტინ ლიბერი, თანამედროვე კომიქსის გმირების შემოქმედი 95 წლის ასაკში გარდაიცვალა. საკუთარი ხელოვნების საშუალებით იგი ცდილობდა თანამედროვე საზოგადოების წინაშე არსებულ გამოწვევებს გამოხმაურებოდა. კეთი თუთფერიძე მოგვითხრობს სტენ ლის ფარული გზავნილების შესახებ. რა აკავშირებთ ერთმანეთთან ქვინსში მცხოვრებ მე-12 კლასელ პიტერ პარკერს? გენიალური გონებრივი შესაძლებლობების მქონე პროფესორ ჩარლზ ქსავიერის და მესამე რეიხის წინააღმდეგ მებრძოლ კაპიტან ამერიკას. ისინი მარվել კომიქსის გმირები არიან. ამერიკის შეერთებულ შტატებში არსებობს მოსაზრება, რომ არა მე-20 საუკუნის ომები და რასიზმი სუპერგმირების ეპოქა ვერასოდეს შეიქმნებოდა, რადგან გამოგონილი გმირები სწორედ რეალურად არსებული ბოროტების საბირწონეთ შეიქმნენ. სუპერგმირებისთვის ახალი სუნთქვა ნიუ-იორკში დაბადებული რუმინელი იმიგრანტების შვილი სტენ ლი მარტინ ლიბერი იყო. ყველასთვის ცნობილი სტენ ლი, ვის სახელსაც მარվել კომიქსები უკავშირდება. ბოროტებისა და სიკეთის ბრძოლა მარველმა ახალგაზრდა თაობებისთვის სრულიად ახლებური ხედვით წარმოაჩინა. ეს სამყარო სამი კატეგორიის პროტაგონისტებად იყოფა. სუპერგმირები, რომელთა მთავარი მისია ადამიანების გადარჩენაა. ანტიგმირები, რომლებიც ზებუნებრივი ძალის მქონე ადამიანები არიან, ბევრი უარყოფითი თვისება აქვთ, მაგრამ ცდილობენ უკეთესები იყვნენ. მესამე კატეგორია კი ბოროტმოქმედები არიან. მზაკვარი არსებები, ვისთვისაც ადამიანების სიცოცხლე არაფრად ფასობს. სტენ ლი მიიჩნევდა, რომ მის ბოროტ არსებებს შორის გამორჩეული ვიქტორ ფონ დუმი, იგივე დოქტორ დუმი იყო, რომელიც ფანტასტიკური ოთხეულის მთავარ მტრად მოიაზრება. დუმი, რომელიც ერთდროულად ანტიქრისტესა და ტირანი მმართველის პროტოტიპია, მიზნად კაცობრიობის განადგურებას ისახავს. სტენ ლი ლიბერმა, მოგვიანებით სტენ ლით წოდებულმა, მუშაობა 17 წლის ასაკში თაიმლი კომიქსში დაიწყო, რომელსაც 60-იანი წლებიდან მარველი ეწოდა. მარკ ტვენის შემოქმედებაზე შეყვარებული ბიჭი მაშინ ვერ წარმოიდგენდა, რომ სულ რაღაც 20 წელიწადში ახალი სუპერგმირების ეპოქას თავადვე შექმნიდა. 1942-45 წლებში იგი ამერიკის ჯარში მსახურობდა, DC-ს კომიქსებს კითხულობდა და გართობის მიზნით საკუთარ კომიქსებსაც წერდა. ომის დასრულების შემდეგ სტენ ლი კვლავ თაიმლი კომიქსში დაბრუნდა, სადაც მხატვარ ჯეკ კირბის შეხვდა. სწორედ აქედან იწყება მარველის კომიქსების აღზევების ხანა. Oh, I always wished I could do something better than comics, but there didn't seem to be anything. 1962 წელს მისი პირველი ორგვერდიანი კომიქსი დაიბეჭდა ფსევდონიმით სტენ ლი. ეს იყო წარსულში შექმნილი გმირის, კაპიტანი ამერიკის ახალი ისტორია. ზებუნებრივი ძალების მქონე ამერიკელი ჯარისკაცი, რომელიც ნაცისტების წინააღმდეგ იბრძოდა. ამის შემდეგ სტენ ლი წინა სუპერგმირებისგან რადიკალურად განსხვავებულ პერსონაჟს ქმნის. ეს სპაიდერმენია, ადამიანი ობობა. ობოლი ბიჭი, ვისი დნმ-ი რადიოაქტიური ობობის ნაკმენის შემდეგ უნიკალურ ძალას
აღწენს. ეს მარველის სამყაროს შექმნის დასაწყისი იყო. სტენლის და კირბის პერსონაჟები ჯერ მთელი ამერიკის, შემდეგ კი მსოფლიოს მასშტაბით მოზარდების გულებს იპყრობენ. ლის საყვარელი კომიქსის ფანტასტიკური 4-ხეულის გამოქვეყნების შემდეგ კი მარველი ყურადღებას რასობრივ დისკრიმინაციაზე ამახვილებს. 1966 წელს, როდესაც ამერიკის შეერთებულ შტატებში რასიზმის პრობლემა მწვავედ იდგა, სტენლიმ პირველი აფრო-ამერიკელი სუპერგმირი შექმნა. სწორედ ამავე წელს შეიქმნა ამერიკის შეერთებულ შტატებში აფრო-ამერიკელების უფლებებისთვის მებრძოლი, ამავე სახელწოდების მოძრაობა. არსებობს ძალიან მყარი მოსაზრება იმის შესახებ, რომ შავი პანტერა სინამდვილეში მარტინ ლუთერ კინგის პროტოტიპია, ხოლო ამ სუპერგმირის ბრძოლა ბოროტების წინააღმდეგ სიმბოლურად გამოხატავს ლუთერ კინგის ბრძოლას უთანასწორობისა და რასიზმის წინააღმდეგ. რასიზმის და დისკრიმინაციის თემა ყველაზე ნათლად იქს ადამიანებში გამოიკვეთა. აქაც სტენლიმ სუპერგმირების ახალი სახე წარმოაჩინა. პროფესორი ჩარლზ ქსავიერი უნიკალური გონებრივი შესაძლებლობების პერსონაჟია. სიკეთის განსახიერება, ვისი მიზანიცაა საზოგადოებისგან განდევნილებს დაეხმაროს. იქს ადამიანების სამყაროში ნათლად ჩანს, როგორ იქცევა ძალადობის მსხვერპლი თავად მოძალადეთ. ქსავიერის სკოლაში სწორედ ასეთ ბავშვებს ათავსებენ, სადაც მათში ბნელი ძალის დათრგუნვას და ნათელი ენერგიის გამოღვიძებას ცდილობენ. იქს ადამიანებში ცივი ომის ეპოქა ყველაზე კარგად აისახა, ისევე როგორც ფანტასტიკურ 4-ხეულში. ისინი ყველა ერთად ბირთვული ომებისგან, კაცობრიობის გადარჩენას ცდილობენ. In those days, grown-ups hated comics, didn't want their children to read them particularly. მარველმა შექმნა პირველი უსინათლო სუპერგმირიც. პროფესიით იურისტი მეთიუ მერდოკის ალტერ-ეგო დეარდევილია, თავქარიანი, რომლის ძალაზე ბუნებრივი სმენა და გარემოს აღქმა, რაც მას განსაკუთრებულ უპირატესობას ანიჭებს. დეარდევილი სტენლისა და ჯეკ კირბის ერთობლივი კომიქსია, რომელიც 1964 წელს დაიბეჭდა. სტენლის მემკვიდრეობა მართლაც ფასდაუდებელია. ეს არის თანამედროვე ეპოსის სრულიად განსხვავებული სიტყვებით, სტილით და გრაფიკული გამოსახულებით. სუპერგმირების გარდა სტენლიმ მსოფლიოს კიდევ ერთი ფრაზა დაუტოვა, რომელსაც კომიքს ადამიან ობობაში ვხვდებით და რომელიც მსოფლიო ლიდერების მისამართით ნათქვამ გზავნილად განიხილება. დიდ ძალაუფლებას, დიდი პასუხისმგებლობაც თან ახლავს. სწორედ კაცობრიობის წინაშე პასუხისგებლობის უდიდესი დეფიციტის მაგალითია მე-20 საუკუნეში წარმოებული ომები და კონფლიქტები, რომელთა გამოძახილიც დღემდე ისმის. 11 ნოემბერს 100 წელი შესრულდა პირველი მსოფლიო ომის დასრულებიდან. შოთა თხელიძე მოგვითხრობს დიდი ომის შესახებ. მე კი აქვე დაგემშვიდობებით შევხვდებით ერთმანეთს მომავალ შაბათს 21 საათსა და 30 წუთზე 42 პარალელზე. რასაოცარი დასრულდა წლები. მეფეთა წყება გაქრავით ლანდი. მოშორდნენ ტახტებს ვილჰელმი, კარლოს, ნიკოლოზი და ფერდინანდი. პარიზში მსოფლიო ლიდერებმა პირველი მსოფლიო ომის დასრულების საუკუნოვანი იუბილე აღნიშნეს. ომმა, რომელმაც თითქმის ყველა ადამიანის ცხოვრებაზე ჰპოვა ასახვა, ახალი ფურცელი გადაშალა მსოფლიოს ისტორიაში, მაგრამ წარმოადგენდა კი იგი იმ დროისთვის გარდაუვალ აუცილებლობას. რა თქმა უნდა, გარდაუვალობას წარმოადგენდა, იმიტომ რომ 1914 წლისთვის თანაარსებობდნენ ძალიან ძველი ისტორიული ფორმები ძალაუფლებისა და ამავე დროს სრულიად ახლად გაჩენილი 100 წლოვანი ალბათ
ნაციონალური იდეოლოგიები და ნაციონალური იდენტობები. Სწორედ მოდი ესე ვთქვათ, იმპერიული ფორმებისა და ნაციონალიზმის დაპირისპირებამ, შინაგანმა წინააღმდეგობამ წარმოშვა პირველი მსოფლიო ომი, რომელიც რა თქმა უნდა ნამდვილად გარდაუვალი იყო. თუ ამას შევხედავთ რამდენიმე გადასახედიდან, ეკონომიკური პოზიციიდან, ეკონომიკური, კულტურული, პოლიტიკური და საბოლოოდ მეტაფიზიკური, რა თქმა უნდა, ყველა ამ პოზიციიდან ჩანს ეს, რაც გითხარით, ეს 40 წლის მშვიდობის შედეგად დაგროვებული პრობლემები, იმიტომ რომ კაცმა რომ თქვას 40 წელი მშვიდობა იყო მხოლოდ ევროპაში. გარშემო ასევე მაროკოს ომი, შეერთებულ შტატებს და ესპანეთს შორის კონფლიქტები, ესე იგი გარშემო არის სულ პრობლემები. და თუ შეიძლება ასე ითქვას 1914 წელს უკვე თოფი გავარდა ევროპაში. ანუ ჩვენ ესე ვერ ვიტყვით რომ ეს 40 წლის მშვიდობა იყო მართლაც მშვიდობა ესეთი შინაგანი გაგებით. შემდგომში გამოჩენილი ინტელექტუალი როგორიც იყო არნოლდ ჯოზეფ ტოინბი, შესანიშნავი ისტორიკოსი, მოაზროვნე და ჩეთემ ჰაუსის ფორმატის ფუძემდებელი. ამასაც მივაქციოთ ყურადღება. 1913 წელს ის მოგზაურობდა 13-14 წლებში როგორც ოქსფორდის დამთავრებული ერთი წელი გააგზავნეს საბერძნეთში. და მხოლოდ საბერძნეთში უბრალო ადამიანებთან შეხებით მიხვდა რომ ომი არის გარდაუვალი და ომი იწყება. ანუ რისხმა მინდა ამითი რომ ესე იგი კემბრიჯის და ოქსფორდის კურსს დამთავრებული არ არის თლად ჩვეულებრივი ადამიანი, ხო? ეს მას უხდება თან მით უმეტეს მაშინდელი პერიოდის, არა? ტოინბი თავის მოგონებებში აღნიშნავს, რომ ფაქტობრივად მთელი მისი წრე არა იმდენად პოლიტიკურად ინდიფერენტული იყო, რამდენადაც საერთოდ ვერ ხვდებოდა თუ რა შეიძლება მოხდეს. არანაირი განცდა მოსალოდნელი აპოკალიფსის არ ქონია. ყველგან იყო როგორც ომის პარტია, ასევე მშვიდობის პარტია ყველა იმპერიაში. როგორც გერმანიაში, ასევე ავსტრია-უნგრეთში, ავსტრია-უნგრეთი ამ მხრივ არის ისეთი მაგალითი ტრაგიკული, მართლაც ტრაგიკული მომენტია ის, რომ მომავალი იმპერატორი კარლოსი იყო არა თუ მშვიდობის მომხრე, არამედ ერთ-ერთი ყველაზე უფრო უკაცრავად კალამბურისთვის მშვიდობისათვის მებრძოლი პოლიტიკოსი. ფრანც ფერდინანდზე არსებობს შავი ლეგენდა, ფრანც ფერდინანდზე ნამდვილად შავი ლეგენდა არსებობს, ვერანაირად ვერ დავწამებთ მას, რომ ის ომის პარტიის წარმომადგენელი იყო, პირიქით მისი სამწუხაროდ მისი ხატი არის ძალიან გაყალბებული, მისი ფიგურა, ცხონებული იმპერატორი, რომელიც სწორედ ომის პერიოდში გარდაიცვალა ფრანციოსები, ასევე ნამდვილად შეიძლება ითქვას, რომ გულწრფელი ქრისტიანი იყო, თუმცა რა თქმა უნდა არსებობდა ის, რასაც ჩვენ ვეძახით სამხედრო სამშენებლო კომპლექსს თანამედროვე პოზიციიდან, რა თქმა უნდა ესეთი პარტიაც არსებობდა, თუმცა მე ესე ვიტყოდი, რომ რა თქმა უნდა სრულიად ტრაგიკული იყო გერმანიასა და რუსეთს შორის დაპირისპირება, იმიტომ რომ ვილჰელმ მეორე და ნიკოლოზი მოგეხსენებათ უახლოესი ნათესავები იყვნენ, ისევე როგორც სხვადასხვა გეორგ მეექვსე და ის რომ ვილისა და ნიკის შორის ასე ეძახდნენ ერთმანეთს შენობით იყვნენ და წერილებში პირადადაც ვილის და ნიკის ეძახდნენ. ეს დაპირისპირება რომ მოხდა, ეს რა თქმა უნდა აი სწორედ აქ არის ძალიან საინტერესო მომენტი, პიროვნულად ეს ვერავის ვერ წარმოედგინა, მაგრამ სინამდვილეში თუ ამას გეოპოლიტიკის თვალსაჩინით თან შევხედავთ, რა თქმა უნდა გერმანიასა და რუსეთს შორის დაპირისპირებაც არ იყო შემთხვევითი ძლიერი ეკონომიკური სუბიექტები, სხვათა შორის არა მხოლოდ ევროპული, ამიტომაც მსოფლიო ომს უწოდებთ მას, იმიტომ რომ აქ საქმე მარტო იმაში არ არის, რომ ევროპის ტერიტორიაზე სხვადასხვა ძალები არის ჩართული, არა მხოლოდ მატერიალური თვალსაზრისით, ძალიან სერიოზული ფინანსური ნაკადები ამერიკიდან. და საბოლოო ანგარიშით ამერიკაც როგორც Deus Ex Machina ბოლოს ისე ჩაერთო და დაალაგეს გეოგრაფიული თვალსაზრისითაც ევროპა ისე როგორც ვერავის ვერ წარმოედგინა. რამაც საბოლოო ანგარიშით რაც ერთ-ერთი ფაქტორი იყო, რამაც მეორე მსოფლიო ომი გამოიწვია. ყველა მნიშვნელოვანი იდეოლოგიური პარადიგმის დეტონატორი აღმოჩნდა პირველი მსოფლიო ომი, როგორც ნაციზმის, ისე კომუნიზმის.
1914 წლის 28 ივნისს სერბმა სტუდენტმა გავრილო პრინციპმა სარაევოში სტუმრად ყოფი ავსტრო-უნგრეთის იმპერიის ტახტის მემკვიდრე ფრანც ფერდინანდი მოკლა, რაც ომის დაწყების საბაბი გახდა. მე-19 საუკუნის ინდუსტრიულმა რევოლუციამ პირველი მსოფლიო ომი სამხედრო სფეროში თანამედროვე შეიარაღების ერთგვარ გამოფენად აქცია, რამაც ომის წარმოების წესი და მისი მეთოდები ახალ საფეხურზე აიყვანა. უპირველეს ყოვლისა რა არის ახლა აქ ავტომობილები ახალი შექმნილი იყო, ჯავშან ავტომობილების პირველი ნიმუშები იყო ომამდე შექმნილი და თვითმფრინავები, საფრენი აპარატები, დირიჟაბლები, აეროსტატები ვითარდებოდა აგრეთვე სამხედრო ტექნიკა ფლოტშიაც გემჩენებლობაში, როგორც ცნობილი არის, თავიდან იყო ეს ორთქლის მანქანები იყო, რომლებიც ესე ქვანახშირზე მუშაობდნენ, ქვანახშირს იყო სათბობი. ხო და აი ომის წინა პერიოდში დაიწყეს უკვე თხევად სათბობზე გადასვლა, ასე ნავთობზე, რომელიც ბევრად უფრო ეფექტური იყო გამოსაყენებლად, გარდა ამისა პატარა იმას ეკავებდა ეს ტურბინები სივრცეს გემებზე. მანქანათმშენებლობა, ის მეტალურგია, რაც ვითარდებოდა მე-19 საუკუნეში, იმან უკვე დაჩქარებული ტემპები მიიღო ომის შედეგად. იმიტომ რომ იგივე რომ ავიღოთ ახლა ჩვენ ავტომობილები, არა კი აკეთებდნენ თითოეულობას, მაგრამ უკვე ომმა მოითხოვა ეს ჯავშან ავტომობილები უკვე ათეულობით და ასეულობით. იგივე არის ავიაციაში. ესე იგი თვითმფრინავები ერთეულები მზადდებოდა უკვე მოითხოვა ასეულობით. იგივე არის ფლოტშიაც. წყალქვეშა ნავებს აშენებდნენ და უცბად საჭირო გახდა თქვა რამდენიმე ათეული ასეული წყალქვეშა ნავის აშენება. იმიტომ ეს ომით იყო გამოწვეული. ეს იყო პოზიციური ომი. ანუ იჯდნენ სანგრებში, რომელიც დაცული იყო ეკლიანი მავთულებით, ნაღმიებით, ღობურებით და ამ დროს მოწინააღმდეგე უტევდა აქედან ხდებოდნენ ესე იგი ტყვიამქვევების ცეცხლით, артиლერიის ცეცხლით და ასეულობით და ათასობით ადამიანი იღუპებოდა მოაზროთ, ისე რომ წინსვლა არ იყო. აი ამან ბიძგი მისცა უკვე ახალი საშუალებების გამოყენება, როგორც ვთქვათ, ნახსატყორცნები, ტანკებიც სწორედ აი ამან ბიძგი აი ესეთი საშუალებები შექმნა, რომელიც ვთქვათ, მინიმალური დანაკარგით გამოიწვევდა მოწინააღმდეგის პოზიციის გარღვევას. მაგრამ ესე ვთქვათ, რომ ეს იყო ძალიან პრიმიტიული საშუალებები, რომელიც სასურველ ეფექტს არ იძლეოდა, იმიტომ ტექნიკა არ იყო იმდენად განვითარებული და დახვეწილი, რომ მას სასურველი შედეგი გამოიღო. იუტლანდის საზღვაო ბრძოლა იყო, ეს იყო გერმანიის ფლოტსა და ბრიტანეთის ფლოტს შორის. ეს არის მსოფლიო, ესე ვთქვათ, სუსამი დიდი საზღვაო ბრძოლა არის ცნობილი, ლეპანტოს ბრძოლა, რომელმაც დაამთავრა საგალერო ფლოტების ეპოქა და გადააბნენ იალქნიან ხომალდებზე. შემდეგ იყო ცუსიმის ბრძოლა, რომელიც ჯავშნოსანი ხომალდების განადგურების ეპოქით დამთავრდა და ეს იყო უკვე აი იუტლანდის ბრძოლა, სადაც უკვე აი სახაზო ხომალდების ასე ვთქვათ, საესკადრო ბრძოლა დასრულდა და ამის შემდეგ უკვე ფლოტმა სხვანაირი განვითარება მიიღო, იმიტომ წინ წამოვიდა უკვე ავიაცია. იმიტომ მაჩვენა რომ აი დიდი ხომალდების აი სახაზო კრეისერები, სახაზო ხომალდების შენელობა ას კარგავდა თვითმფრინავების წინააღმდეგ ბრძოლაში. იმიტომ ავიაცია ბევრად უფრო მობილური იყო, უფრო სწრაფი იყო და უფრო მეტი შეეძლო და სხვათა შორის ავიამზიდებიც უკვე აი ამის შედეგით გაჩნდა უკვე აი პირველი მსოფლიო ომის უკვე დასკვნით ეტაპზე. ძირითადად აი ეს არმიებს შორის მიმდინარეობდა ბრძოლები, სადაც სამოქალაქო მოსახლეობა შედარებით ნაკლებად ზარალდებოდა. ამდენად უფრო მეტად სამხედროები, მაგრამ გერმანია დამარცხდა. ფაქტობრივად არმია დაკარგა, ფლოტი დაკარგა, ეკონომიკა განადგურებული იყო და ამდენად საჭირო იყო უკვე ახალი, ასე ვთქვათ, მიზეზები იმისათვის, რომ გერმანია წამოწეულიყო და უკვე შემდეგი ომისათვის მომზადებული იყო. იმპერიების გაკოტრების, დაშლის და არნახული ადამიანური დანაკარგების გარდა პირველმა მსოფლიო ომმა დასაბამი დაუდო მთელ რიგ ახალ პოლიტიკურ და სოციალურ ტენდენციებს, რომლებაც ევროპის ცხოვრება თვისებრივად შეცვალა. მთავარი პოლიტიკური ტენდენცია, რომელიც პირველმა მსოფლიო ომმა გამოიწვია პოსტ-ომის შემდგომ ევროპაში, ეს იყო ტოტალიტარული იდეოლოგიების აღზევება. ომის შემდეგ დაიბადა ფაშიზმი, საბჭოთა კავშირი შეიქმნა თავისი კომუნისტური იდეოლოგიით, ეს იყო რაღაც მე-19 საუკუნის ნაციონალისტური და სოციალისტური იდეოლოგიების ახალ დონეზე გადაყვანა, რომელმაც გარკვეულ თვალსაზრისით მახინჯი ფორმებიც კი შეიძინა. აი ეს ტოტალიტარიზმი, რაც გულისხმობდა მასების დიდი ნაწილის მობილიზებას ბელადის გარშემო და ამ ბელადის მიმართ უთანხმოებით გამშვალული კლასების განადგურების მცდელობას, ეს იყო პირველი მსოფლიო ომის პირდაპირ შედეგი ჩემი აზრით, იმიტომ რომ პირველმა მსოფლიო ომმა იმდენად მაღლა
აწია ეს სოციალური ტკივილის ზღვარი, რომლის შემდეგაც იწყება მიუღებლობა ადამიანების, საზოგადოების მიუღებლობა ძალადობის მიმართ, რომ შესაძლებელი გახადა სწორედ ამ ტოტალიტარული იდეოლოგიების წარმოშობა. ეს იყო ერთ-ერთი მთავარი ტენდენცია, ერთ-ერთი მთავარი ნიშანი, რაც პირველმა მსოფლიომა გამოიწვია პოლიტიკური თვალსაზრისით კაცობრიობის შემდგომ ცხოვრებაში. ეკონომიკური თვალსაზრისით მე გამოყოფდი ორ ტრენდს. ერთი იყო ტრენდი, რომელიც აჩვენათ უშუალოდ ომმა და მეორე რაც შემდეგ უკვე მოჰყვა ომს და უფრო მომდევნო ათწლეულებში უფრო განვითარდა. პირველი ეს იყო ინდუსტრიალიზაციის და მაღალი ტექნოლოგიების აუცილებლობა. ცხადი გახდა, რომ ინდუსტრიული განვითარება, ეს ტექნოლოგიური განვითარება იყო საჭირო არა მხოლოდ ომში გამარჯვებისთვის, არამედ საჭირო იყო უბრალოდ ბანალურად გადარჩენისთვის. ეს იყო სავარაუდოდ ბოლო ომი კაცობრიობის ისტორიაში, სადაც ინდუსტრიამდელი, ესე ვთქვათ, ჩამორჩენილი ქვეყნები ცდილობდნენ წინააღმდეგობა გაეწიათ ამ ინდუსტრიულად განვითარებული მაღალი ტექნოლოგიების მქონე, ესე ვთქვათ, ძლიერი მრეწველობის მქონე ქვეყნებისთვის. და ის თვისებები, რაც ადრე აღიქმებოდა სახელმწიფოს ძლიერებად, იქნებოდა ეს სახელმწიფოს ტერიტორიების სიდიდე, ასე ვთქვათ, მისი ბუნებრივი რესურსების მრავალფეროვნება, თუნდაც მისი მოსახლეობის, ასე ვთქვათ, დიდი რაოდენობა უკვე ნიველირებული იქნა სწორედ ამ ტექნოლოგიური წარმატებებით და სწორედ ეს სამხედროების მოთხოვნილებები ახალ ტექნოლოგიებზე გახდა ერთ-ერთი, ასე ვთქვათ, მნიშვნელოვანი წინაპირობა შემდგომი პროგრესისთვის უკვე ამ სფეროში. მეორე მნიშვნელოვანი ტრენდი, რაც ეკონომიკური თვალსაზრისით შეინიშნებოდა, ეს იყო თანამედროვე გლობალური ეკონომიკის დასაწყისი. სწორედ პირველი მსოფლიო ომის შემდეგ დაიწყო. მანამდე გლობალური ვაჭრობა ძირითადად ატარებდა შიდა იმპერიულ ან კოლონიურ ხასიათს, როდესაც ასე ვთქვათ, მეტროპოლია ვაჭრობდა თავის კოლონიებთან, ძირითადად უფრო ძარცვოდა სწორედ ამ კოლონიებს. ამის შემდეგ დაიწყო მეტროპოლიების ერთმანეთთან ვაჭრობა. პირველი მსოფლიო ომის შემდეგ საფუძველი ჩაეყარა საერთაშორისო ურთიერთობებში იმ ტენდენციას, რომელსაც დღეს ჩვენ ვიცნობთ როგორც გლობალურ მმართველობას, ანუ ეგრეთ წოდებულ global governance, რაც გულისხმობდა საერთაშორისო ინსტიტუტების შექმნას გარკვეულწილად ამ საერთაშორისო ურთიერთობების სფეროს რაღაც სახით რეგულირების მცდელობებს. 1920 წელს შეიქმნა ერთა ლიგა, კუდენჰოფ-კალერგემ 1923 წელს წამოაყენა ერთიანი ევროპის შექმნის იდეა, რომელიც შემდგომ 1929 წელს უკვე უფრო დახვეწილი ფორმალიზებული სახით საფრანგეთის პრემიერ-მინისტრმა არისტიდ ბრიანმა გამოსახა. 1928 წელს ხელი მოეწერა ბრიან კელოგის პაქტს, რომლის მიზანიც იყო ომის თავიდან აცილება. ცხადი იყო, რომ ეს ტენდენციები ამ საერთაშორისო მშვიდობის დამყარების აშკარად მოწყვეტილი იყო იმ პერიოდში ამ ეკონომიკურ და სოციალურ ტრენდებს, რაც იმ პერიოდის სამყაროში მიმდინარეობდა და ამიტომაც მან ვერ მოახერხა სწორედ ამ კონფლიქტების შეჩერება და რაც ყველაზე მთავარი, ამ ყველაზე დიდი და საშინელი კონფლიქტის მეორე მსოფლიო ომის თავიდან აცილება. მაგრამ ეს იყო პირველი საფუძველი, როდესაც საფუძველი ჩაეყარა, ასე ვთქვათ, საერთაშორისო საზოგადოების გარკვეულწილად კონსოლიდაციას რაღაც გარკვეული მიზნების მიღწევად, რომელსაც შემდგომ უკვე უფრო ფართო განვითარება ჰპოვა სწორედ მეორე მსოფლიო ომის შემდგომ და მომდევნო ათწლეულებში. პირველმა მსოფლიო ომმა ევროპის პოლიტიკური რუკა მნიშვნელოვნად შეცვალა. თუკი ომამდე კონტინენტზე 21 ქვეყანა არსებობდა, ომის შემდგომ მათი რიცხვი 29-მდე გაიზარდა. ახალ სახელმწიფოთა წარმოქმნა ძირითადად დამარცხებული სამთა კავშირის წევრების, გერმანიისა და ავსტრო-უნგრეთის დაშლის ხარჯზე მოხდა. ომის შემდეგ ევროპაში ეგრეთ წოდებული კართაგენული მშვიდობა დამყარდა. მდგომარეობა, როდესაც ომის მიერ მიყენებული ზარალის ტვირთი და მთელი პასუხისმგებლობა დამარცხებულ მხარეს ეკისრება. გამარჯვებულმა ანტანტის ძალებმა ვერსალის ხელშეკრულების მიხედვით უპრეცედენტო სანქციები დაუწესეს გერმანიას. მას ჩამოართვეს მისი ინდუსტრიული და რესურსებით მდიდარი ტერიტორიების მნიშვნელოვანი ნაწილი და ამასთანავე კოლონიები მსოფლიოს სხვადასხვა წერტილში. ქვეყანას აეკრძალა 100,000-ზე მეტი ჯარისკაცის ყოლის უფლება და რეპარაციების სახით თანამედროვე ექვივალენტით საერთო ჯამში 400 მილიარდ დოლარამდე თანხის გადახდა დაეკისრა. გერმანიის ამგვარ პირობებში ჩაყენება 20-იან წლებში ვაიმარის დემოკრატიული რესპუბლიკის პოლიტიკურმა არასტაბილურობამ, ქვეყანაში არსებულმა ტოტალურმა უმუშევრობამ, ჰიპერინფლაციამ და შემდგომ უკვე ეკონომიკურმა დიდმა დეპრესიამ ნოყიერი ნიადაგი შექმნა გერმანიაში ფაშისტური მოძრაობის, კერძოდ კი ნაციონალ-სოციალისტური პარტიის და მისი ლიდერის ადოლფ ჰიტლერის აღზევებისთვის. შემდგომში ისტორია გვაჩვენებს, რომ კართაგენული მშვიდობა საკუთარ ნაყოფს გამოიღებს და მსოფლიოს მორიგი მასშტაბური და ისტორიაში ყველაზე დამანგრეველი ომის წინაშე დააყენებს.